კოალიცია ცვლილებისთვის დაერთიანობა ნაციონალური მოძრაობა სადეპუტატო მანდატებზე უარს ოფიციალურად აცხადებენ. დღეს მათი სიის წევრებმა სპეციალურ ბრიფინგზე ხელი მოაწერეს ინდივიდუალურ განცხადებებს, რომლითაც ცესკოს მიმართავენ არ გაატარონ რეგისტრაციაში, როგორც არჩეული პარლამენტის წევრი და არ გასცენ მათზე დროებითი მოწმობა საქართველოს პარლამენტის წევრად არჩევის შესახებ. ნიკა გვარამიას თქმით, არჩევნები მოპარულია, პარლამენტი არალეგიტიმურია და მას ლეგიტიმაციას კოალიცია ცვლილებისთვის არ მისცემს. ოპოზიციური გაერთიანების წევრები მზადარიან სიის ჩახსნის შესახებ განცხადებებს ხელი იმდენჯერ მოაწერონ, რამდენჯერაც ამას ცესკო და პარლამენტი მოითხოვენ. ცესკომ შეიძლება და საქართველოს პარლამენტმა დაიწყოს, ასე ვთქვათ, უკანონო გადაწყვეტილებების მიღება. რამდენჯერაც იქნება საჭირო. 82-ვე წევრი ამ სიისა მოაწერს ხელს უარს. რამდენჯერაც იქნება საჭირო, კლავ ვიმეორებ. ამ ეტაპზე ჩვენ სრულად გამართულად სამართლებრივი თვალსაზრისით ვაწერთ ყველანი, ნუ მე არა, იმიტომ რომ არა ვარ სიაში, ხელს ამ განაცხადს. განცხადება მანდატებზე უარის თქმის შესახებ გააკეთა ერთიანობა ნაციონალურმა მოძრაობამაც. პარტიის თავმჯდომარის თინა ბოკუჩავას თქმით, განცხადებებზე ხელმოწერის შემდეგ ცესკოს არ აქვს უფლება მათი საბუთები უფლებამოსილების ცნობის მიზნით პარლამენტში გადააგზავნოს. საქართველოს კონსტიტუციის 25 მუხლის პირველი პუნქტის ნორმატიული შინაარსიდან გამომდინარე, პარტიული სიის წევრს, მათ შორის პარლამენტში არჩეულ პირს, უფლება აქვს უარი თქვა საჯარო თანამდებობის დაკავებაზე. სახელმწიფო თანამდებობას პირი იკავებს მხოლოდ და მხოლოდ ნებაყოფლობით. კონსტიტუციის მითითებული ნორმა გამორიცხავს საჯარო თანამდებობის დაკავებისთვის რაიმე ფორმის იძულებას. პირი უფლებამოსილია უარი თქვას დეპუტატის მანდატის მოპოვებაზე და ამას ვაკეთებთ ჩვენ დღეს სწორედ აქ, მათ შორის ოფიციალურად დადასტურებული წერილით თითოეული ჩვენგანისგან, რომელიც გადაეგზავნება ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. საპარლამენტო მანდატებზე უარის თქმასთან დაკავშირებით განცხადებები დაწერეს კოალიცია ძლიერი საქართველოს ლიდერებმაც. მათი თქმით, კოალიცია ჩახსნის სიებსაც, თუმცა ეს კანონით გათვალისწინებული პროცედურების შემდეგ მოხდება. ირაკლი რაშვები, მანდატის დატოვების შესახებ განცხადებას ვწერ. საკუთარი ხელით? საკუთარი ხელით. ეგრე საჭიროა ზუსტად ასე. საკუთარი ხელით. დიახ, მეც საკუთარი ხელით უნდა დავწეროთ მანდატის დატოვების შესახებ. ეს ყველაფერი უნდა. ხალხობა ფიქრია რა შვებით. რამდენჯერაც ამირჩევენ, იმდენჯერ უარს ვიტყვი, ეგეთი ასე ვთქვათ გადაწყვეტილება მიღებული. ოპოზიციური ძალების გადაწყვეტილებას კომენტარით გამოეხმაურა ცესკო. იურიდიული დეპარტამენტის უფროსი გიორგი სანტურიანი ამტკიცებს, რომ კანონმდებლობა ახალ არჩეული დეპუტატების უფლებამოსილების ცნობამდე პარტიულ სიებში არსებულ კანდიდატთა რეგისტრაციის გაუქმებას არ ითვალისწინებს. მოქმედი კანონმდებლობა ახლად არჩეული დეპუტატების უფლებამოსილების ცნობამდე პარტიულ სიებში არსებულ კანდიდატთა რეგისტრაციის გაუქმებას არ ითვალისწინებს. არ ითვალისწინებს როგორც პარტიების მომართვის შემთხვევაში, ასევე პირადი განცხადებების შემთხვევაში და სხვაგვარი რეგულირება საარჩევნო კოდექსით გათვალისწინებული არ არის. ახალ პარლამენტს ლეგიტიმაციას რომ არ მისცემენ, ამის შესახებ არაერთხელ განაცხადეს პარტია გახარია საქართველოსთვის ლიდერებმაც, თუმცა მათ მიაჩნიათ, რომ ბარიერ გადალახული ოპოზიციის დღევანდელი განცხადებები იურიდიულად ნონსენსია, რადგან არ არსებობს არც სიების ჩახსნა პარლამენტის წევრის უფლებამოსილების ცნობამდე და არც ცესკოს მიერ რეგისტრაციაზე უარის თქმა. ამასთან გახარიას გუნდი კიდევ ერთხელ იმეორებს, რომ პარტია საქართველოსთვის ახალ პარლამენტს ლეგიტიმაციას არ მისცემს.